ამინდი ისე რა, მაგრამ გამოვედით მაინც საკატაოდ. ჩემ სახლთან ახლოს ერთი კაი პაბია და ორ სამშაბათობით არის მოტოშეკრება, ასე რომ რამოდენიმე კაი ეგზემპლარი შეხვდა აქ. Billy, say hi. That's Jordan, if you don't know. Nobody important. Jordan's not important at all. At all. Right, so ეხლა განახებთ რამოდენიმე კაი ბაიქს. დავიწყოთ. ჩიზბურგერს მივიწმევთ ასევე. ტაიგერ 900. ნახე რა კაი ვიძია პროსტო. ძალიან მაგარი ბაიკი. კავასაკის ZX10 არის. რომელი წლისაა, ვაფშე წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ძალიან მაგარი ბაიკი. აი ესეთ მითებზე რა, ლოკალურ მითებზე უფრო ნახავ ხოლმე ესეთ უნიკალურ ბაიკებს. ძველს ან რაღაც, გინდაც ახალს, მაგრამ უნიკალურ ბაიკებს რა. აი მაგალითად როკეტი, ტრიუმფის როკეტ 3 არის. ხელა უკანა საბურავი აქვს პროსტო. სასწაული რამეა. აი ესეთ რაღაცაზე ჰარლიზე და იმებზე არ ვიცი, კრუიზერებზე არ ვიცი, მაგრამ აი ესეთ power cruiser-ზე ნამდვილად წარმომიდგენია თავი. ერთ რამოდენიმე წელიწადში. ნახე რა ვიძია პროსტო. ძალიან მაგარი ბაიკები. ეს ძველი Speedmaster-ია გადაკეთებული სამთვლიან ბაიკად. ამას თუ იცნობთ? ყველაზე მაგარი ბაიკია. Shadow სამთვლიანი და აი ეს ბაიკი არის აი კლასზე კლასი, პროსტო შეხედეთ. Indian Chief-ია თუ არ ვცდები. ხო ნახე რა, პროსტო ნახეთ რა ვიძია. Honda Goldwing-ი სამთვლიანად გადაკეთებული ასევე. ძალიან მაგარი ბაიკები ჩითავს. ეს ბაიკი მე მგონი იცანით ყველამ. შეაფასეთ ვიდეო, არხზე არის ატვირთული ამ ბაიკის ტესტ-რაიდი, ასე რომ გაგისწორდებათ. მე ყოველ შემთხვევაში მაგრად გამისწორდა. ძალიან მაგარი ბაიკი. Have you seen this brake lever? ჰა? Have you seen that? What the fuck? აი ხა მაგას გაცინებ. აი ესეთი ლივერი ნახი გაქვს ვაფშე. აი ეს რა არის ბიჭო. იმენა მავაშიგერებია შე. You put it on his channel. აა იმენა მავაშიგერებია შეხედე ჩემ. იმენა ალადინები ალადინს. ალადინები გააცრო შენ რა მაგარია. აუ ეს ისე რა მოდაშია, იმენა ტოშიბას ტელევიზორებს რო აყენებენ ყველგან იმე. Like Toshiba TV screen or something like that. LG HD TV. LG HD TV like მოკლედ 33. გადაიხადა 33 ფუნტი, 33 pounds, yeah? Yeah, 33 ფუნტად CarPlay და რავი, უყურე რასაც გინდა, სანამ მოგზაურობ, რავი. ძალიან მაგარი რამეა. Did you 30 ფუნტი ნამდვილად ყის და ანუ იდეაში აღარ გჭირდება ეს რაღაც დასპეკილი მოტოციკლეტების ყიდვა. იყიდე რაღაც Royal Enfield-ი და დააყენე ესეთი რაღაცეები და გახდება GS. კაი მოდი. ამ ბაიკზეც ვიკატავე. ვიდეოს გადაღება მართალი გითხრათ ვერ მოვახერხე, მაგრამ ძალიან საკაიფო რამეა, 1050 Speed Triple-ი. კაი რამეა. ერთი დღე მერე შემოგთავაზებთ ამ ბაიკის ტესტ რაიდსაც. Arrows full სისტემა უყენია და ხმა აქვს რაღაც სასწაული. და ყველაზე საინტერესო ბაიკი მითაპზე, ამას ამ ხელოვნების ნიმუშს შეხედეთ. რა მაგარი რამეა. ZX4 არის. That's me. So again, if and when I see him, if you says anything I about the way ძალიან მაგარ ვიწი. ისე მეორე მხრიდან შეგახედებთ. აი ესეთი ბაიკი სიამოვნებით მეყოლებოდა გარაჟში. ძალიან მაგარი რამე. 14000 RPM-ამდე ყვირის. რა დონეა რა. ოკეი, წამო ეხლა ცოტა გავიკატავ.